გიო, რონალდინიო მიჭირავს ხელში, გჯერა თუ არა? რა თქმა უნდა, რომ არ მჯერა, ეს შენი არ მჯერა არასდროს. და მის ვიკითხები, რას ქვია არ გჯერა? შენიერი მატყუარა კი არა ვარ. რა ფერის ფორმა აცვია? მაისური არის ყვითელი და შორტი არის ლურჯი. ანუ ბრაზილიის ფორმა აცვია. დიახ. ოკეი. რა ნომერია? 10 ნომერი, რა გინდა? 10 ნომერი? და ისა მართლა რონალდინიო გიჭირავს, ქრისტი? დავივიერო? ხო, მე კაი, რამდენი კითხვა მაქვს სულ ორი დავსვი. სამი დაგვრჩა. სვირინგები თუ აქვს გაკეთებული? კი, აქვს. აქვს? ხო. როცა პრობლემა იმაში არის, რომ არ მახსოვს რონალდინიოს ქონდა თუ არ ქონდა. ეხლა მე შენ თუ არ გახსოვს ეს ჩემი პრობლემა არ არის. კაი, შენ მაშინ მითხარი ეხლა რა ფერის ბუცები აცვია? წითელი. წითელი. ხო, წითელი. კარგი, ბოლო კითხვა მაშინ რითიც აუცილებლად გამოვიცნობ. გრძელი თმები აქვს თუ მოკლე თმები? მოკლე. მოკლე თმები? ხო. მაშინ წააგე, ქრისტი არ მჯერა. გადაპარსული ქონდა. გადაპარსული ქონდა, არა ის რონალდინიოს აქვს გრძელი თმები. რაც მახსოვს სულ გრძელი თმები ქონდა. არა, ქონდა პირადად. მანახე, მანახე. აუ, რა კარგად შეარჩიე, ყვითელი ყველაფერი და ფორმაც იგივე აქვს ხო გითხარი. ბიჭო, ცოტა ეხლა გავს, ეხლა კოშკში ამოდის აი ესეთი 2, 4, 6, 7 ფეხბურთელიანი კოლექცია. ამიტომ შეგიძლიათ შეაგროვოთ თქვენი საყვარელი ფეხბურთელები. ნახე, რონალდო, ნეიმარი, ბექემი, ჰალანდი, ჯუნიორი, რა, ყველა არის, მოკლედ, ვინც გიყვართ.